იქნებ ნეო არ არის უბრალოდ რჩეული, არამედ იესო ქრისტეს ციფრული ვერსიაა. დღეს გთავაზობთ ფილმში მატრიცა დამალული ბიბლიური სიმბოლოების გარჩევას, რომლებსაც მაყურებლის უმრავლესობა ფილმის მეათეჯერ ნახვის შემდეგაც ვერ ამჩნევს. მე-20 საუკუნის ბოლოს კაცობრიობას არ შეუწყვეტია რელიგიაზე ფიქრი, მაგრამ ცდილობდა მის ტექნიკურად ახლებურად გააზრებას. მელ გიბსონის ფუნდამენტური ქრისტიანული ფილმის ქრისტეს უნებების გადაღებამდე 5 წლით ადრე კინემატოგრაფიული მცდელობა ჰქონდათ ძმებ ვაჩოვსკებსაც. 1999 წლის 31 მარტს კინოეკრანებზე გამოვიდა მატრიცა, ფილმი, რომელმაც მასობრივი კულტურის ისტორია გაყო ორად, ის რაც ამ ფილმამდე იყო და ამ ფილმის შემდეგ. ვაჩოვსკები შეეცადნენ აეხსნათ ღმერთის ბუნება და სამყაროს შეექმნა ვირტუალური რეალობის ტექნიკური ენა და მათ ეს შეძლეს, ვიდრე ობივატელი თვალს ადევნებდა დინამიკურ ჭუბებს, ტყავის ლაბადებს და სპეციფიკებს, ავტორებმა სცენარში შიფრის სახით ჩადეს დეტალურად გაწერილი ბიბლიური ისტორია. რატომ არის აგენტ სმიტის მანქანის ნომერი პირდაპირი ციტატა ძველი აღქმის წინასწარმეტყველებიდან? რატომ აიძულებდნენ კიანუ რივზს გადაღებების წინ ეკითხა ურთულესი ფრანგული ფილოსოფიას და რატომ არის ჰაკერი თომას anderseni არა უბრალოდ რჩეული, არამედ ციფრული ეპოქის ნამდვილი იესო ქრისტე? იქნებ ჩვენი ირგვლივ ყველაფერი ხელოვნურია, თავად ჩვენ სხვები ვართ და აქაც არ ვცხოვრობთ. მატრიცის პირველი ნახვისას მაყურებლის 90% ვერ ამჩნევს იმ საბაზო დეტალებს, რასაც ახლა განვიხილავთ. თავად მთავარი გმირის სახელში ნეო ასოები გადააწყვეტ და მიიღებს სიტყვა once, პირველი, ანუ ერთიანი, რჩეული. თავად მატრიცის სისტემაში მას ქვია თომას ანდერსონი. ამაში ღრმა იდეოლოგიური აზრი დევს. გვარი ანდერსონი მოდის ბერძნული სიტყვიდან ანდროსი, რაც ნიშნავს ადამიანს და სიტყვით ითარგმნება როგორც ადამიანის შვილი. ახალ აღქმაში სწორედ ასე უწოდებს საკუთარ თავს ყველაზე ხშირად იესო ქრისტე. სახელი თომასი კი არის თომა, პირდაპირი მინიშნება ურწმუნო თომაზე. გაიხსენეთ, რამდენად დიდხანს იტანჯებოდა ნეო იმ აზრით, იყო თუ არა ის რჩეული. მას ბოლო წუთამდე არ სჯეროდა თავისი ღვთიური ბუნების, ითხოვდა ამის მატერიალურ მტკიცებულებებს და ორაკულთან მიღებაზეც კი ამტკიცებდა, რომ კარი შეეშალათ. თეოლოგიაში ამ მდგომარეობას ეწოდება დოკეტიზმი. ეს არის სწავლება იმის შესახებ, რომ ღვთიური საწყისი ჩაკეტილია ადამიანის ილუზიორულ წარმავალ სხეულში და უნდა გაიაროს მიწიერი ტანჯვები, რომ თავისი ჭეშმარიტი ძალა გააცნობიეროს. ვაჩოვსკები კიდევ უფრო შორს წავიდნენ და ფილმის მე-9 წუთზე შემთხვევითი კლიენტი, რომელიც ნეოსთან უკანონო სოფს ყიდულობს, წარმოთქვამს ფრაზას: შენ ჩემი გადამრჩენელი ხარ, მეგობარო, ჩემი პირადი იესო ქრისტე. 1990-იანი წლების ბოლოს რიგითი მაყურებელი ფიქრობდა, რომ ეს მხოლოდ სასაუბრო სლენგი იყო. სინამდვილეში ესაა მთელი სიუჟეტის მკაცრი წინასწარმეტყველება. დავინა ამოქმედებს ნეოს გადარჩენის პროცესს და ამოყავს ის სისტემის შიგნით მენტალური მიძინების მდგომარეობიდან. ჰაკერი გოგო სახელად ტრინიტი. დიახ, მოგვიანებით ის მისი შეყვარებული გახდება, მაგრამ მისი სახელი სიტყვით ნიშნავს სამებას. ქრისტიანული კანონით ღმერთი სიყვარულია, კაცობრიობის გადარჩენა კი გამომდინარეობს სწორედ წმინდა სამებიდან. ვაჩოვსკებმა დაშიფრეს ეს დოგმატი დიდი სიზუსტით. პირველი ნაწილის ფინალში აგენტი სმიტი ესვრის და კლავს ნეოს. სწორედ ტრინიტის აღიარება და კოცნა აცოცხლებს მას. სამების დახმარებით ადამიანის შვილი აღდგება და გადააქცევს რა ჰაკერს ციფრულ მესიად. თავდაპირველად სცენარში ნეოს კიდევ ერთი თანამგზავრი ჰყავდა, სვიჩი, გადამრთველი. ვაჩოვსკების ჩანაფიქრით რეალობაში ეს იყო კაცი, მატრიცაში კი ქალია. სტუდია Warner Brothers შეეშინდა იდეის პერსონაჟი ყველგან ქალად ექციათ, მაგრამ რატომ იყო ეს საჭირო? ძველი ტექსტები ამტკიცებდა, რომ მესიას ჰქონდა ანდროგენული ბუნება, რაც აერთიანებს ქალურ და კაცურ საწყის. მატრიცა სულის პროექტიცაა, სადაც გარეგანი აპკი აღნიშნავს სულის საზღვრებს. ოთახების ნომრებიც კი სიმბოლურია. ფილმი იწყება და სრულდება ოთახში 303. სამიანი წმინდა სამების სიმბოლოა, სწორედ 303 ოთახში მოკვდება ნეო როგორც ადამიანი და აღდგება როგორც ღმერთი. ნეოს გარემოცვა ბიბლიური წრეა. მორფეოსი ფილიგრანულად ასრულებს იოანე ნათლისმცემლის როლს. ის ამზადებს გზას მესიისთვის და მისი ბოლომდე სწამს. გადაღებების წინ კიანუ რივზს ააკითხეს ჟან ბოდრიარის წიგნი „სიმულაკრები და სიმულაციები“. ნეო გადაშლის წიგნს თავზე ნიჰილიზმი ადამიანის მანიფესტზე, რომელიც ჩაკეტილია ყალბ მოგონილ სამყაროში. ხოლო სცენა, სადაც ნეო იღებს წითელავს, ეთიშება სისტემას და ვარდება წყლის ავში, საიდანაც ის ამოყავთ შიშველი და წყლით გაბარენ. ესაა
წყლით ვიზუალური ნათლობა. ილუზორული ცხოვრებისაგან განბანვა ხელახლა დაბადებისთვის. ნათლობის შემდეგ დგება გამოცდის პერიოდი გემზე ნაბუქოდონოსრი. აჯანყებულები მიირთმევენ უგემურ პაპას, ესაა უსაფუარო პურის თეოლოგიური ანალოგი. ძველთაღმური მაცა, რომელიც კვებავს სხეულს, მაგრამ სულს სისუფთავეს უნარჩუნებს. ამ ტრაპეზის დროს საიფერი ტყდება, ის იუდა ისკარიოტელია. საიფერი ამბობს, რატომ არ მივიღეთ ცისფერი აბი, მას ძულს ჭეშმარიტი პური. ის ურიგდება მედიის აგენტს რესტორანში, უკვეთავს სტეიქს, სხეულის ხორცის ილუზიას. ეს არის 30 ვერცხლად ქრისტეს გაყიდვის სცენის ანალოგი. საიფერი რთულ ჭეშმარიტებას ცვლის სისტემის იმწუთიერ სიკეთეზე. ნაბუქოდონოსრი გემს დაარქმევს მეფის საპატივცემულოდ, რომელიც ჭეშმარიტებას სიზმარში ეძებდა. გემის ბორცზე არის ფილა, წარწერით მარკის 3 ნომერი 11. მარკოზის სახარების მესამე თავის მე-11 მუხლში ნათქვამია. მისი შემყურევი წმინდური სულები მის წინაშე ემხობოდნენ და ყვიროდნენ, შენ ხარ ძე ღვთისა. რეჟისორები ფაქტობრივად ღიად მიგვანიშნებენ იმაზე, თუ ვინ იყო ნეო, მაგრამ უმრავლესობამ ვერ შეამჩნია. მაგრამ თუ კი მორფეუსი წინასწარმეტყველია, ხოლო საიფერი მოღალატე, მაშინ ყველა დანარჩენი ვინაა? ყურადსაღებია ორაკულის ანუ პიფიას როლი. ქრისტიანულ ტრადიციაში ის ასრულებს როლს, რომელიც მაქსიმალურად ახლოსაა სული წმინდასთან. გნოსტიკურ ტრადიციაში მას ალბათ უწოდებენ სოფის, ღვთიურ სიბრძნეს. თუ კი არქიტექტორი ესაა მშრალი ცივი გონება სისტემაში, პიფია ესაა ინტუიცია, გრძნობები, უპირობო სიყვარული და არჩევანის თავისება. ის ბრძანებებს არ გასცემს, ის მსუბუქად აძლევს მიმართულებას დაბნეულ სულებს. უმასპინძლდება ნეოს ორწყობილებით, ეხმარება მას საკუთარი მისიის გაცნობიერებაში. ის ამ სამყაროს სულიერი დედაა და ვინ იცავს ამ სულიერ მატრიცას, მისი პირადი მცველი, საბრძოლო ხელოვნების ოსტატი, სახელად სერაფი. აქ ავტორებს არც უცდიათ რელიგიური ქვეტექსტის დამალვა. სერაფიმები ქრისტიანულ ანგელოსთა იერარქიაში უმაღლესი სტატუსია, ღმერთთან ყველაზე მეტად დაახლოებული არსებები. მათი სახელი ითარგმნება როგორც ცეცხლოვანი. ფილმის საკვანძო დეტალს თუ გავიხსენებთ, როდესაც ნეო პირველად ხედავს სერაფს ჭეშმარიტი მზერით, მატრიცის მწვანე ფერის კოჩში სერაფი ოქროსია. მთელ სიმულაციაში ისა ერთადერთი, რომელიც ანათებს სუფთა, დამაბრმავებელი ოქროსფერი შუქით. ის ანათებს როგორც ბიბლიური ანგელოზი და მანამდე ვიდრე ნეოს მიენდობა, სერაფი მასთან მართავს ბრძოლას, თან უხსნის, რომ ადამიანის გაცნობა მხოლოდ მასთან შერკინებით შეიძლება. ეს პირდაპირი ილუზიაა ძველ აღთქმაზე, სადაც იაკობი ებრძვის ღმერთის ანგელოზს, რომ დაამტკიცოს თავისი სულის ძალა და მიიღოს კურთხევა. მაგრამ თუ კი არის იესო, მაშინ სად არის ღმერთი და ეშმაკი? სწორედ აქ იწყება დახვეწილი ანალიზი. მეორე და მესამე ნაწილში ვაჩოვსკები გვიჩინებენ დაცემული ძალების მასშტაბურ იერარქიას. ვიდრე ნეო არქიტექტორამდე მივა, ის გადააწყდება პროგრამების ფრანგ კონტრაბანდის მეროვინგენს. მისი სახელი მოდის ფრანგი მეფეების პირველი დინასტიიდან, რომელსაც ლეგენდები აკავშირებდა თავად იესოს შთამომავლებთან, მაგრამ ფილმის კონტექსტში მეროვინგენი ესაა უძველესი საბაზო პროგრამა, რომელიც განასახიერებს ლუციფერს ამა ქვეყნის დიდგვაროვანის როლში. ის ცხოვრობს სრულ ფუფუნებაში, მართავს მანკიერებებს, ზულს მიზეს შედეგობრივი კავშირები და ირგვლივ იკრებს გარყვნილ ძველ პროგრამებს, გელკაცებს და ვამპირებს, რომლებიც ქრისტიანულ მითოლოგიაში დემონები არიან. მისი ცოლი პერსფონია ესაა მოტყუებული და შებილწული ეკლესიის მეტაფორა. ის იმედგაცრუებულია თავისი დაცემული ქმრით და ეხმარება ნეოს გადაარჩინოს გასაღებების ოსტატი, მაგრამ სანაცვლოდ ითხოვს ერთადერთ რამეს, ნამდვილ კოცნას, რომელიც მას გაახსენებს დროს, როდესაც სიყვარული ჯერ კიდევ იყო ნამდვილი და არა ციფრული სიმულაცია. და მხოლოდ ამ ჯოჯოხეთის წრის გავლის შემდეგ ნეო ხდება არქიტექტორს. არქიტექტორი გამოიყურება როგორც მკაცრი, წარმოსადეგი კაცი, იდეალური, თეთრი წვერით, უზადო კოსტიუმში გამოწყობილი და ზიგმუნდ ფროიდის გარეგნობით. ეს არ არის მოყვარული ქრისტიანული ღმერთი. ესაა აგნოსტიკური დემიურგი, ცივი, მათემატიკური შემოქმედი, რომელმაც შექმნა მატრიცა, როგორც იდეალური ციხე გონებისთვის. არქიტექტორი ღიად აღიარებს, რომ ნეო ესაა რჩეულის მე-6 ვერსია, მაგრამ მას სრულად აქვს განადგურებული ადამიანების ქალაქი ზიონი. ქალაქის სახელწოდება მოდის ძველი აღთქმის მთის სიონის სახელწოდებიდან. სიონი ღმერთის სახლის და გადარჩენის სიმბოლოა. სისტემურ შეცდომებში ჩაძირული სამყაროს განადგურება მის ხელახლა შესაქმნელად. ძველი აღთქმის წარღვნის პირდაპირი ანალოგია. და მაშინ ვინაა აგენტი სმიტი და აი აქ იმალება საინტერესო, ფუნდამენტური და სისტემური საიდუმლო. სმიტი არაა შემთხვევითი ხარვეზი. ესაა სადამსჯელო პროგრამა, რომელიც შექმნა პირადად არქიტექტორმა ერთადერთი ამოცანის გადასაჭრელად. სისტემის დაქვემდებარებიდან გასული
ელემენტების წმენდისთვის. რეგულატორი ისაა დემურგის სისტემური მოდარაჯე ძაღლი, რომელმაც უნდა ჩაახშოს ნებისმიერი ნების თავისუფლება, გაანადგუროს ამბოხებულები და წაშალოს ანომალიები.